ქართული ოცნება იმუქრება, რის საფუძველზე ამტკიცებენ ივანიშვილის თანაგუნდელები, რომ არჩევნებზე 60%-ს მიიღებენ. დახარჯული მილიონები დუშეთში და შეუსრულებელი სამუშაოები, რა წერია აუდიტის დასკვნაში, რომელიც მთავარმა მოიპოვა. საღამომშვიდობის თქვენ უყურებთ მთავარს 6-ზე, მე მიშა სესიაშვილი ვარ და გამოშვებას ვიწყებთ ინფორმაციით, რომელიც ცოტა ხნის წინ გახდა ცნობილი ყველა ქართული არხის მაუწყებლობას, რომლის სიგნალიც ანტენით ვრცელდება, შესაძლოა საფრთხე დაემუქროს. ფინანსთა სამინისტრომ ეროვნული მულტიპლექსის ანგარიშებს ინკასო დაადო. იქამდე ვიდრე კომპანია ბიუჯეტს ვალდებულებას არ გაუსტუმრებს, მის ანგარიშზე ჩარიცხულ თითოეულ თეთრს მთავრობა ხაზინაში გაუშვებს. ხელისუფლების ეს გადაწყვეტილება პირდაპირ საფრთხეს უქმნის ეროვნულ მაუწყებლებს. ყველა ეროვნულ მაუწყებელ კომპანიას, მათ შორის მთავარ არხსაც, რომლის სიგნალსაც მოსახლეობა ანტენების საშუალებით იღებს. მთავარმა მოიპოვა და რამდენიმე წუთში გაჩვენებთ აუდიტის სამსახურის დასკვნას, როგორ ფლანგავს ხელისუფლება ბიუჯეტის ფულს დუშეთში, დახარჯული მილიონები და უხარისხოდ შესრულებული სამუშაოები, ახლად დაშენებული ნაგებობების ნაწილი უკვე დაზიანებულია. სოფლებში კი, რომლის წყალმომარაგებაზე ასეულობით ათასი დაიხარჯა, ისევ სასმელი წყლის გარეშეა დარჩენილი. რა ფაქტები მოხდა ანგარიშში, რა პასუხი აქვს ხელისუფლებას და რას ამბობს ხალხი. თამთადოლენჯაშვილი რამდენიმე წუთში გამოვა კავშირზე. მანამდე კი დღის მთავარი პოლიტიკური თემა, რას ეყრდნობა ქართული ოცნების ოპტიმიზმი, რომელიც არჩევნებში გამარჯვებას აანონსებს. დღეს მმართველი გუნდი პირველად ალაპარაკდა მისთვის საკმაოდ უხერხულ თემაზე, საზოგადოების მხარდაჭერაზე და პარტიულ რეიტინგზე და თქვა, რომ მოახლოებულ საპარლამენტო არჩევნებში ის ხმათა 60%-ს მოაგროვებს. ირაკლი კობახიძის ეს ხმაურიანი განცხადება მალევე სხვა პარტიულმა ლიდერებმაც აიტაცეს. თუმცა ეს ყველაფერი ოპოზიციისთვის ჯერჯერობით მხოლოდ პოლიტიკური ბახიბუქია, რომელიც არანაირ სოციოლოგიურ რეალობას არ ეყრდნობა. მაინც რის იმედი აქვს ხელისუფლებას, ნინო სამყურაშვილი გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში ამ თემაზე საუბარში. ნინო, თუ ამბობენ ივანიშვილის გუნდში, რას ეყრდნობა მათი ასეთი ოპტიმიზმი? დიახ, ივანიშვილის გუნდში დღეს ამტკიცებდნენ, რომ ყოველი მეორე ამორჩეველი 2020 წელს, ვინც მოვა საარჩევნო უბანთან, მისცემს სწორედ ქართულ ოცნებას ხმას და ისინი ამბობენ, რომ ამის თქმის საფუძველს აძლევს ის ვითარება, რომელიც ქვეყანაში არის და ასევე ქართული ოცნების მხრიდან გადადგმული ნაბიჯები. დღეს ირაკლი კობახიძე იყო ამ განცხადების ავტორი, მან თქვა, რომ მხოლოდ რამდენიმე ათეული ადამიანი მიდის იმ აქციებზე, რომელსაც ახლა ოპოზიცია ატარებს და რომელსაც უწოდებს ნაციონალური მოძრაობის აქციებს. ეს არის სწორედ იმისი მთავარი ნიშანი და მანიშნებელი, რომ ქართული ოცნება შეძლებს ამ არჩევნებში გამარჯვებას. დღეს მმართველი პარტიის სხვა წევრებიც იმედიანად იყვნენ განწყობილები და ისინი ამტკიცებდნენ, რომ პროგნოზი, რომელსაც აკეთებს პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე, არის აბსოლუტურად რეალური. 1 ნოემბერს დაითვლიან წიწილებს. და ანუ თქვენ როგორ დაითვლიან წიწილებს? ხო და ეს მაინტერესებს. ჩვენს დავითვლით, ისინი დაითვლიან და მერე გავაკეთოთ კომენტარები. ჩვენ განცხადებს ხო ვაკეთებთ 2016 წელს. ხო ამბობდით, რომ ყოველი მეორე ამორჩეველი ჩვენ მოგცემდა ხმას. ხო დავითვალეთ მერე წიწილები, ასეც აღმოჩნდა. იგივე იქნება ახლა. ყოველი მეორე ამორჩეველი ბატონო, იგი. ანუ აი როგორ ეს ხო წარმოუდგენელია, იმიტომ რომ ასეთი პროტესტია საუბარი. ძალიან ადვილი წარმოსადგენია. ასეთი პროტესტია 60 ნაცი იკრებება უსტვენენ, ეს არის მთელი პროტესტი, რასაც თქვენ ხედავთ. ესეც არის ერთ-ერთი 60 ნაცი რო იკრებება და უსტვენს, ესეც არის ერთ-ერთი პარი საფუძველი იმისათვის, რომ ყოველმა მეორე ამორჩეულმა ჩვენ მოგცეს ხმა. თუ გააგრძელებს 60 ნაცის სტვენას, 60 კი არა, შეიძლება ცოტა მეტიც ავიღოთ. ჩვენ არ ვამბობთ, რომ დღეს ჩვენი რეიტინგი 60%-ია, მაგრამ არჩევნები, წინა საარჩევნო პერიოდი იძლევა იმ განსაკუთრებულ შესაძლებლობას, როდესაც აი ამ რაღაცა ნეგატიური დღის წესრიგის გარდა ჩვენ უფრო მეტად შეგვიძლია ხოლმე საზოგადოებასთან კომუნიკაცია და გაკეთებულ საქმეებზე და გასაკეთებელ საქმეებზე საუბარი. ერთია, რაც აალაგებს ნაცმოძრაობა თავის სატელიტებთან ერთად და მეორეა, რა ხდება რეალურად საზოგადოებაში. ეს გვაძლევს ჩვენ ოპტიმიზმის საფუძველს, რომლის მიხედვითაც ჩვენ ვისახავთ ჩვენ გეგმებს, რომელიც 60%-ს უახლოვდება. ეს ასე იქნება თუ არა, არჩევნებზე გადაწყდება. ყოველი მეორე ამორჩეველი ქართულ ოცნებას მხარს დაუჭერს. თქვენც ასე ვფიქრობთ? ფიქრობ, რომ თუ სწორად განვითარდა ის დაპირებები, რაც ჩვენმა გუნდმა გასცა, სავსებით შესაძლებელია, რომ ძალიან კარგი შედეგით დავასრულოთ 2020 წლის არჩევნები. 60%-ს ავიღოთ რეალურად. მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი შედეგებით შეიძლება დაასრულოს ქართულმა ოცნებამ. ჩვენს რაიონში დარწმუნებული ვარ, რომ მინიმუმ
65-70% დავუძებ დარწმუნებული ვარ. აი ამ მონაცემებით. ამ მონაცემებით, წინა არჩევნებიდან გათვალისწინებით, იმის წინა არჩევნების გათვალისწინებით. რამაძლევს ამის საფუძველს მაგალითად როცა ჩვენ ხელისუფლებაში მოვიდა ქართული ოცნება, მაშინ მესტიაში მაგალითად იყო 32 ოჯახ სასტუმრო. რეალურად. დღეს დაახლოებით 700-მდე არის სასტუმროები სვანეთში. ირაკლი კობახიძე ტროლავს ან აჩვენებს ბიძინა ივანიშვილს, რომ აი ქართული ოცნების გუნდი მოტივირებული. ასეთი განცხადებები გააკეთეს დღეს უმრავლესობიდან დემარშით წასულმა, სხვადასხვა დროს წასულმა დეპუტატებმა. ისინი ამბობდნენ, რომ წარმოუდგენელი არის, რომ ქართული ოცნების პროგნოზი ახლა რასაც აკეთებს 60%-თან დაკავშირებით, თან იმ ვითარებაში თუ ჩატარდება გამჭირვალედ და სამართლიანად 2020 წელს საპარლამენტო არჩევნები, მაშინ ასეთი შედეგის დადება უმრავლესობიდან დემარშით წასულებსაც წარმოუდგენლად მიაჩნიათ. საკუთარი მხარდამჭერების, ასე ვთქვათ, გააქტიურებისთვის ეს მესეჯი პოლიტიკურად პარტიისთვის შეიძლება მნიშვნელოვანი იყოს, თუმცა რეალისტური არანაირად არ არის. ყოველი მოსული ამომრჩევლის, ყოველი მეორე, ასე ვთქვათ, მოსული ამომრჩეველის ხმა ეს იყო დაახლოებით ეს შედეგი იყო 2016 არჩევნებზე, როდესაც 59% აიღო ქართულმა ოცნებამ, თუმცა მე ვფიქრობ, რომ მას მერე ძალიან ბევრი რამ მოხდა და ძალიან ბევრი რამ შეიცვალა და ეს არჩევნები მით უმეტეს მეორე ვადის დასასრულს მესამე ვადაზე წასვლა ნებისმიერი პოლიტიკური ძალისთვის და მართველი პარტიისთვის ძალიან რთული არის. მესამე ვადაზე არჩევნებში მონაწილეობა მიიღოს პარტიამ და თან ამბობდეს, რომ ეს დემოკრატიული არჩევნები არის და თან 60%-ზე კონდეს განაცხადი, ერთმანეთთან არის შეუთავსებელი. მე უკვე რასაც ვხედავ, განსაკუთრებით ბოლო 1 წელი ვერაფერს ვერ გამოვრიცხავ, სამწუხაროდ დიაგნოზი რაც შეიძლება ეხა დაისვას ამ პოლიტიკური კარდიოგრამის ფონზე არაფრის გამორიცხვა აღარ შეიძლება, იმიტომ რომ რაც კი შეიძლება რომ ვერ წარმოვიდგინო, ისეთი გადაწყვეტილებები იყო მიღებული და ისეთი ნაბიჯები გადაიდგა, რომელიც არც რაციონალური, არც გონივრული და კიდევ უფრო მეტი საკუთარი თავის აზიანო იყო და ამ თვითდაზიანების რეჟიმში მყოფი ქართული ოცნება აირჩევს თუ არა ყველაზე არადემოკრატიული ქვეყნის გზას, მე ამას არ გამოვრიცხავ. პრემიერ-მინისტრი გახარია ხო საუბრობს იმენით, რომ დაასპოილეროს უნდა მოსახლეობა და კობახიძე ეთყობა ტროლავს. ეხლა 160%-ზე საუბრობენ. მე მგონი თავს იმხნევებენ ეთყობა და რაღაც ეს უნდათ რომ რაღაც თავის გამხნევების ან არ ვიცი ბიძინა ივანიშვილს აჩვენებენ, რომ აი ჩვენ ძალიან ხნედ ვართ და მოტივირებულები ვართ. ამ ბავშვებს კონკავშირული აქვს გამოყოლილი მიუხედავად იმისა, რომ ასაკით არ უნდა ყოფილიყვნენ, მაგრამ აი ნამდვილი ჩამოყალიბებული კონკავშირლები იქნებოდნენ კომუნისტების დროს და იმათ უნდათ მუდმივად ხელისუფლებაში ყოფილა. პოლიტიკაში თუ რამის გამკეთებელი ხარ 10 წელიწადში ყველაფერი უნდა გააკეთო, უნდა დაიღალო და მერე წახვიდე და გაკეთებული დატკბე. უმრავლესობის ლიდერების მხრიდან კი სულ სხვა განცხადებები გაკეთდა დღეს პარლამენტის ყოფილმა თავმჯდომარემ პირდაპირ თქვა, რომ ქართული ოცნება 60%-ს აიღებს 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებზე და იგივე იმედი აქვთ ასევე ოცნების სხვა წევრებსაც. ნინო სამყურაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. და დღის სხვა თემები ამ წუთებში სამართალდამცველები იმ კორპუსის მშენებლებს კითხავენ, საიდანაც დღეს 2 ადამიანი გადმოვარდა. ერთი მათგანი ადგილზევე გარდაიცვალა, მეორე მუშის მდგომარეობა უმძიმესია. შემთხვევა ზესტაფონის ქუჩაზე მრავალსართულიანი კორპუსის მშენებლობაზე მოხდა. იყო თუ არა დარღვეული იქ შრომის უსაფრთხოების ნორმები აღნიშნულ ობიექტზე, ან რა კითხვები ჩნდება ტრაგიკული შემთხვევის შემდეგ. ნინო გაზდელიანი გვერდება პირდაპირ ეთერში. ნინო გისმენთ. მიშა, ჩვენი ინფორმაციით სამშენებლო კომპანიის ხელმძღვანელი არის ვასილ ღუდუშაური და იგი ამ დრომდე უკვე რამდენიმე საათია იმყოფება პოლიციის განყოფილებაში გამოკითხვაზე. ამ დრომდე არც მას და არც კომპანიის სხვა წარმომადგენლებს რაიმე განმარტება მოხდა უბედურ ფაქტთან დაკავშირებით არ გაუკეთებიათ. სულ ცოტა ხნის წინ ასევე პოლიციის შენობიდან გამოვიდა გარდაცვლილი ახალგაზრდის ოჯახის ახლობელი, როგორც მან თქვა, გარდაცვლილი არის 29 წლის თამაზ კილაძე და სწორედ ახლა უნდა გადაასვენონ იგი ოჯახში. სიძევა, ოჯახის სიძევა და არაფერი არ ვიცი საერთოდ რა ხდება, რა მოხდა. დეტალები არ ვიცით. მაშინ თვითონ ფაქტ ან რას გეკითხებოდნენ? ხონდა თუ არა უსაფრთხოების. აი რაც თქვენ ისეთ ახლა რაც გითხარით, ეგ ვიცი მე. დღეს დამირეკეს, ჩამოვედი ცნობავილი რომ მივიდე მიცვალებული გადავასვენოთ ოჯახში.
იყო თუ არა უსაფრთხოების ზომები დაცული, ბუნებრივი არ იცის, როგორც განაცხადა თამასკელაძის, გარდაცვლილი თამასკელაძის ოჯახის ახლობელმა, ამ საკითხზე უკვე მუშაობენ, ადგილი დაათვალიერეს ექსპერტ კრიმინალისტებმა, თუმცა ბუნებრივია მათ განმარტებები არ გააკეთეს. ასევე შემთხვევის ადგილზე იმყოფებოდნენ პოლიტიკოსები, რომლებიც ამბობენ, რომ აუცილებელია კიდევ უფრო გამკაცრდეს კონტროლი იმისათვის, რომ მსგავსი უბედური შემთხვევები თავიდან იყოს აცილებული და ასევე მიუთითებენ თუნდაც ამ კონკრეტულ ფაქტთან დაკავშირებით იმ დეტალებს, რომ თუ ვინ აშენებს ამ კომპანიას, ეს დეტალები პერიმეტრზე საერთოდ არ იყო აღნიშნული. უსაფრთხოების ზომები იყო დაცული, ეს შეგიძლიათ რომ დავიკონკრეტოთ. ვერ გეტყვით მაგას. არ ვიცი. შრომითი პოლიტიკა ჩვენ სახელმწიფოში არ არსებობს, ჩვენ ვხედავთ შენობას, რომელიც დასრულებული არ არის და მასში უკვე ადამიანები ცხოვრობენ. პირველ სართულზე გახსნილია მაღაზიები, ეს პასუხისმგებლობა ეკისრება ქალაქის მერიას, რომელსაც ჯერ ჩაბარებული არ ექნება კორპუსი, გამორიცხულია ეს ყველაფერი, მაგრამ ადამიანები უკვე მოძრაობენ შიგნით. ვხედავთ, რომ არანაირი უსაფრთხოების ნორმა არც ბაგირები არ არის მოცემული ამ სივრცეებში. თავის მხრივ შრომის ინსპექცია, რომელიც იქცა პოსტფაქტუმ ტრაგედიების შემფასებლად და შემდეგ გვეუბნებიან, რომ კი დარღვეული იყო შრომითი უსაფრთხოება, ჩვენ არ გვაინტერესებს უკვე დაღუპვის და ადამიანების ტრაგედიების შემდეგ შეფასებები, ჩვენ გვინდა რომ პრევენციულად ამოწმებდნენ ამ დასაქმების სივრცეებს. ივანიშვილი კლავს სიღატაკით, კლავს ტყვიით, კლავს შრომის უსაფრთხოების ნორმების პრაქტიკულად არარსებობით, იმიტომ რომ ჯერ წლები დაგვჭირდა, რომ თუნდაც ფორმალურად შექმნილიყო შრომის ინსპექცია, რომ უფლება ექნებოდა წინასწარი გაფრთხილების და ცერემონიების გარეშე შესულიყო ობიექტზე, მაგრამ შეგნებულად არ ხდება თანხების გამოყოფა საკმარისი რაოდენობით და კადრების მომზადება, რომ ინსპექტორთა რაოდენობა ეყოს იმ მასშტაბ შენებების, რომელიც ქვეყანაში მიმდინარეობს და შესაბამისად მუშათა გენოციდი, შრომათა გენოციდი გრძელდება და ეს ყველაფერი კეთდება იმიტომ, რომ თავად ივანიშვილი, თავად კალაძე და მათი ასე ვთქვათ კლანის წარმომადგენლები არიან დღესდღეობით მთავარი ბიზნესმენები მშენებლობის სფეროში მათ შორის. სპეციალისტების თქმით, საკმაოდ ბევრი არის ჯერ კიდევ გასაკეთებელი იმისათვის, რომ სამშენებლო ობიექტებზე დაცული იყოს იქ მომუშავე ადამიანების უსაფრთხოება, და ასევე ამბობენ, რომ არ არის საკმარისი სპეციალისტის შრომის უსაფრთხოების ინსპექტორის სახით, რომლებიც დააკვირდებიან, არის თუ არა დაცული ეს უსაფრთხოება, დაეკისრება თუ არა სამშენებლო კომპანიის ხელმძღვანელს რაიმე პასუხისმგებლობა ამ ფაქტთან დაკავშირებით, ამაზე ჯერჯერობით ვერ საუბრობენ. უკვე ცნობილია, რომ ჯანდაცვის სამინისტროს შრომის ინსპექტირების დეპარტამენტმა მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით მიიღო გადაწყვეტილება და მშენებლობა შეჩერებულია. ნინო გასტელიანი საუბრობდა უბედური შემთხვევის შესახებ, რომელიც ზესტაფონის ქუჩაზე მოხდა. მშენებარე კორპუსის ფასადის სამუშაოებისას ბაგირი გაწყდა და ორი მუშა მერვე სართულის სიმაღლიდან ჩამოვარდა. ერთი მათგანი 21 წლის ახალგაზრდა ადგილზევე გარდაიცვალა, მეორის მდგომარეობა კი უმძიმესია და ექიმები მის გადარჩენას ამ დრომდე ცდილობენ. ნუ ყოფ კამერას გაკეთებთ კომენტარს კომპანიის წარმომადგენლები არ ვარ კომპანიის წარმომადგენელი გეკითხებით და ვინ არის რომელი კომპანია მშენებელი არ არის არ ვიცი რა ვიცი აბა ვის დაკვეთას ასრულებთ არიცით არა ვის დაკვეთას არ ვასრულებ გაწიე კამერა გეუნია ხომ აშენებთ შენობას და ვისი დაკვეთით შენდება ეს ხომ აიდანაც ხედავ დაინახე შე კერძო ტერიტორიაზე ხარ ლენტის იქეთ გადი თქვენ ეს რომ ცუდი ამბავი მოხდა გადმოვიხე და დავინახე მიცვალებული იყო ის კაცი ისევე ეგდო როგორც გადმოვარდა ტობა ის ჩამოწყდა არ ვიცი რამდენი ადამიანი ჩამოვარდა არც ეგ ვიცი თქვენს რო ერთი წაიყვანესო და ერთი გარდაიცვალაო და ზუსტად არ ვიცი ვერ გეტყვით. მუდმივ რეჟიმში არ ხდება კონტროლი იმ პირების მიერ, რომლებიც პასუხისმგებელნი არიან შრომის უსაფრთხოებაზე სამშენებლო ობიექტებზე. როდესაც არ არის ადგილზე შრომის უსაფრთხოების სპეციალისტი, მან უნდა შეაჩეროს აუცილებლად სამშენებლო პროცესი, თუ არის რაიმე დარღვევა, ასე უნდა შეაჩეროს მუშაობის პროცესი და არ უნდა მიმდინარეობდეს სამუშაო პროცესი ზედამხედველობის გარეშე. ეს არის პრობლემა. პაციენტი კლინიკაში შემოყვანილი არის ფორს-მაჟორულ სიტუაციაში, სიმაღლიდან ვარდნის გამო, არის მამაკაცი 26 წლის, აქვს სხეულის მრავლობითი დაზიანებები, მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი დაზიანებებით ქალატვინის ტრამვა, სუბარახნოიდული სისხლჩაქცევა, თავის ტვინის შეშუპება.
მარჯვენა მხრივი პნევმოთორაქსი, რომელიც უკვე დადრენირებულია, არის შოკური მდგომარეობა, სამქულიანი კომა. ამ ეტაპისთვის არის პაციენტი რეანიმაციულ განყოფილებაში და შედარებითი სტაბილიზაციის პირობებში შემდგომში უკვე იგეგმება ტრავმატოლოგიური ჩარევა. რაიმე პროგნოზის გაკეთება ამ ეტაპისთვის არის შეუძლებელი. უმძიმესია, კრიტიკულია ამ ეტაპისთვის, მიმდინარეობს სტაბილიზაცია სასიცოცხლო პარამეტრების. აუდიტის სამსახურის ხმაურიანი დასკვნა, რომელიც მთავარმა არხმა მოიპოვა. ირკვევა, რომ დუშეთში ადგილობრივი ხელისუფლება ასობით ათას ფლანგავს სამუშაოებში, რომელსაც უხარისხო დასრულებს და ობიექტები ხელახლაა ასაშენებელი. სოფლები, რომლის წყალმომარაგებაზე მაგალითად ასობით ათასი დაიხარჯა, ისევ სასმელი წყლის გარეშე არიან დარჩენილები. თამთა დოლენჯაშვილი გამოდის კავშირზე მთავარ სტუდიასთან ამ თემით, თამთა რა ფაქტები მოხვდა ამ ანგარიშში და რითი იმართლებს თავს ადგილობრივი ხელისუფლება. მიშა, ადგილობრივი ხელისუფლება ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ თავს არ იმართლებს, ისინი შეიძლება ითქვას, რომ არიან შოკში, იქიდან გამომდინარე, რომ სწორედ ჩვენ ჩავედით იქ ამ დოკუმენტაციით, რომელიც ჯერ არ გასაჯაროებული და საკმაოდ კრიტიკული არის აუდიტის სამსახურის ეს დასკვნა, 60 გვერდიან დასკვნაში ბევრი კრიტიკული რამე წერია დუშეთის მერიასთან დაკავშირებით 4 აუდიტორმა ბოლო პერიოდის განმავლობაში, ბოლო 1 წლის განმავლობაში, სწორედ დუშეთის მერიის საბიუჯეტო თანხების გაფლანგვა შეისწავლა. იქ ადგილზე ჩვენთან ერთად იმყოფებოდა მოძრაობა გაბედეს წარმომადგენელიც და ასევე დუშეთის საკრებულოს წარმომადგენელი ლეიბორისტული პარტიიდან. სწორედ ამ ადამიანებს უშუალოდ დუშეთის მერთან აინტერესებდათ მთელი რიგი საკითხები, რომლებიც მოხდნენ სწორედ ამ აუდიტის დასკვნაში. მაგალითისათვის ერთ-ერთი არის შემდეგი, რომ ერთ-ერთ კომპანიას, რომელიც აქტიურად თანამშრომლობდა დუშეთის მერიასთან, პირდაპირ გადარიცხვის წესით დუშეთის მერიდან დაახლოებით 600,000 ლარი აქვს ჩარიცხული. თავდაპირველად ჩვენ PR სამსახურის წარმომადგენლებმა დუშეთის მერი დაგვიმალა, გითხრა, რომ ის იმყოფებოდა გუდამაყარში და ზუსტად ამ საუბრის დროს კაბინეტიდან გამოვიდა თავად დუშეთის მერი. რასაკვირველია, ჩვენ ვეცადეთ მასთან გასაუბრებას, თუმცა მან ადგილი მალევე დატოვა. რაც შეეხება სხვა სამსახურის წარმომადგენლებს, მაგალითად მოძრაობა გაბედეს წარმომადგენელი ერთ-ერთმა სამსახურის წარმომადგენელმა ძალის გამოყენებით გამოიყვანა ოთახიდან, ერთ-ერთმა ქალბატონმა კი შესყიდვების სამსახურის წარმომადგენელმა აღიარა, რომ სწორედ ეს კომპანია, სადაც პირდაპირ გადარიცხვის წესით რამდენიმე 100,000 ლარი არის გადარიცხული, ეკუთვნოდა სწორედ დუშეთის მერიის წარმომადგენლებს. სად არის? გუდამაყარში. ვინმე არის მერიის წარმომადგენელი დღეს? კი, თვითონ მერიის წარმომადგენელი, აი ბატონო. გამოგზავნებით. ალბათ. კითხვები გვაქვს რაღაცა, შეიძლება. აუდიტის დასკვნაში. გამარტივებული შესყიდვები 128 გამარტივებული შესყიდვა როგორ მოხდა ერთ კომპანიაზე სადაც მერის მოადგილე მუშაობდა ბუღალტრად 2015 წლამდე. ბატონო ზურა, რიგი დარღვევები არის აუდიტის სამსახურში დუშეთთან დაკავშირებით? წამოვძანდით გუდამაყარში. გუდამაყარში. ბენზინის ხარჯავს ძალიან ბევრს. თქვენი თანამშრომლები, ბატონო ზურა. ექს-სერვის მაგალითად რატომ არ აკისრებთ ჯარიმას 84 ლარზე მეტს? რატო არ შეიძლება რომ გაგესაუბრო? სამუშაო რეჟიმში ვარ, მუშაობ. კი ბატონო და დარწმუნებული ხარ უკაცრავად, მაგრამ აი ეს რა არის, რა არის? გეკითხებით, კითხავთ და გაგვეცეთ პასუხი, რომ ექს-სერვის თქვენს კომპანიას რატო არ აკისრებთ ჯარიმას? როგორ იქცევით? ეს არის საჯარო, ეს არის საჯარო სივრცე და თქვენ არა გაქვთ. მაშინ გაგვეცეთ კითხვებზე პასუხი. კითხვაზე პასუხი. რატო ხარ კორუფციაში ჩაფლული? გაგვეცეთ პასუხი. ხარცალია. როგორ მუშაობთ? არ აკისრებთ ჯარიმებს იმ კომპანიებს, თქვენ საკუთარ კომპანიებს არ აკისრებთ ჯარიმებს და თუ შეიძლება ერთი ხელით მუგვახედით. და ძალით მოგაკავართ და საჭირო გახდა და რა გახდა საჭირო ძალადობა? საკუთარ კომპანიას რატო უნდა იკითხოთ სამუშაო ოთახში რომ შემოდიხარ? ეს არის დაწესებულება და პასუხისმგებლობა წინაშე რომ იცოდეთ სხვათა შორის და მოგეთხოვებათ თქვენს კომპანიას რომ აქვს ფაქტურად 650,000 ლარი 2017-18 წლებში. 18 კომპანია იყო ჩვენი მუნიციპალიტეტის დაფუძნებული იყო. ეხლა ამ ეტაპზე მე მგონი აღარ ფუნქციონირებს. და საკუთარი კომპანია ნახორციელებს პირდაპირ შეშობას ხარბატონობა 2015 წლამდე. ხარბატონობა. ანუ რას ამბობთ რომ კომპანია დააფუძნეთ და პირდაპირ შეშყიდვა სახორციელებით თქვენივე კომპანიისგან? ანუ თქვენ ამ შემთხვევაში მერიას გულისხმობთ. მერიის დაფუძნებული იყო, ანუ კომპანია ექს-სერვისი იყო, ანუ ჩვენი როგორც ვიცი ახლა ზუსტად ხო თქვენ დაფუძნებთ თქვენი თანამშრომლების ან არ მუშაობთ ტენდერებში იღებდა მონაწილეობას კი ბატონო ამ კომპანიას
მხოლოდ დუშეთში აქვს პირდაპირ შესაძლებლები განხორციელებული. ეს არ არის პირდაპირ არის დაკავშირებული დუშეთთან, დუშეთის მუნიციპალიტეტთან. და ამ კომპანიის ბუღალტერი იყო დუშეთის მერის მოადგილე, რომელიც 2 კვირის წინ თურმე აღარ არის თანამდებობა. ეხლა თქვენ პასუხისმგებლობას ვეცნობთ იმასთან დაკავშირებით. ან თქვენი პასუხისმგებლობა შესყიდვების სამსახურის ხელმძღვანელმა დაგვიდასტურა ის ამბავი, რომ ტექ სერვისი უკან დგას უშუალოდ მერია და უშუალოდ ამ ხელმძღვანელობის დაქვემდებარებაში არსებული კომპანიისგან ყიდულობდნენ პირდაპირ შესყიდვის გზით 9 მილიონზე მეტი ლარის მას რა ქვია ღირებულების სხვადასხვა მომსახურებას. ისე რომ სხვა კომპანიებს, სხვა შეფასებებს არ აძლევდნენ საშუალებას მონაწილეობის, ანუ პირდაპირ შესყიდვებს ახორციელებდნენ და პირდაპირ შესყიდვებს ისე ახორციელებდნენ, რომ ყოველგვარი დასაბუთების გარეშე. პირდაპირ შესყიდვებზე გაწერილი არის კანონში, რომ 5000 ლარამდე როცა ხდება, ეს შესაძლებელია, მაგრამ ეს პირდაპირ შესყიდვები ხორციელდებოდა თანხებზე, რომელიც აღემატებოდა 40000, 50000. 18 პირდაპირ შესყიდვა აქვს განხორციელებული, რაც ჯამში არის მილიონ ლარზე მეტი. ხო, გარდა ამისა, საეჭოდ ემთხვევა ის ფაქტი, რომ აი ეს კომპანიები, რომლებიც ასოცირებული არის პირდაპირ მერიასთან, რომელიც დაგვიდასტურეს ახლა რომ ასოცირებული არის, ვადაგადაცილებაზე პირგასამტეხლო აქვთ აი სასაცილო ფასი. როგორც ხედავთ, დუშეთის მერიის წარმომადგენლები არა მარტო ვერაცნობიერებენ, რასთან აქვს საქმე, არამედ პასუხისმგებლობასაც არიღებენ სწორედ ამ დანაშაულებებთან დაკავშირებით. აუდიტის სამსახურის ეს ხმაურიანი დასკვნა რამდენიმე დღეში უნდა გახდეს საჯარო. ჩვენ გითხარით, რომ ეს დასკვნა წინასწარ მოვიპოვეთ. ამ დასკვნაში ძალიან ბევრი ხმაურიანი თემა არის გაშლილი, მათ შორის დაუსრულებელი ინფრასტრუქტურული პროექტები, გაუმართავი წყალმომარაგება და ასევე გახარჯული საწვავი. ამ ყველაფერს ჩვენ 9 საათზე მთავარში მოგიყვებით. ეს თამთადოლენჯაშვილი იყო. დღეს დილიდან კი ოპოზიციამ საპროტესტო აქციები განაახლა, პარლამენტის შენობასთან ისევ ხმაური იყო. სამოქალაქო აქტივისტებმა და ოპოზიციის წევრებმა უმრავლესობის წევრებს სირცხვილის კორიდორი მოუწყვეს. ვითარება განსაკუთრებით შენობის ერთ-ერთ შესასვლელთან დაიძაბა, სადაც სამოქალაქო აქტივისტებმა ბოქლომის დადება სცადეს. მსვლელობა და საპროტესტო აქცია პარლამენტის შენობის წინ დასრულდა მერიის მიერ შემოღებულ ტერიტორიასთან, სადაც აქციის მონაწილეებმა დიდი წარწერა დატოვეს სირცხვილია ნიშნად საკუთარი პროტესტისა და იმის დასაგმობად, რასაც ხელისუფლება საკუთარ მოქალაქეებთან მიმართებაში აკეთებს. ეს არის პირველი აქცია ამ კლოუნების საპარლამენტო სეზონის გახსნასთან. ერთად შემდგარი კიდე ბევრი აქცია იქნება ასეთი და სხვანაირი თბილისში და რეგიონში ესეთი წერტილოვანი პიკეტირებით და მრავალრიცხოვანი მსვლელობებით და ეს ყველაფერი გაგრძელდება ვიმეორებ მანამ სანამ გონს არ მოიგება ივანიშვილი და არ უბრძანებს თავის კლოუნებს რომ უკან წაიღონ საზოგადოებისთვის მიყენებული შეურაცხყოფა. ივანიშვილს როგორც პოეზიის და პროზის მოყავს მინდა რომ შევახსენო რომ მალვა უყვარს სიყვარულს და არა დეპუტატებს. დეპუტატების დამალვა ეს რაღაცა ძალიან არნახული სპორტია. დილიდან ესე იგი თუ დანიშნეს სხდომა 12-ზე, დეპუტატები შედიან 9-ზე. თუ დაინიშნა დილის 10-ზე, საერთოდ ნაჩოვკით შედიან, ან დილის 6 საათზე შედიან. აი ესე ემალებიან ხალხს და ხალხის შეულის დამალვა არ არის მაინდამაინც სწორი გადაწყვეტილება, ამიტომ გაბრაზებული ხალხი ყოველთვის მეაგნებს. გაბრაზებული საზოგადოება არის წყალივით, რომელსაც რაც არ უნდა გადაუკეტო, მაინც მეაგნებს და მივა თავის უბედურების წყაროსთან. უბედურების წყარო დღეს ქვეყნისთვის არის ივანიშვილი. მან საერთაშორისო რეპუტაცია ისე შეულახა ქვეყანას, რომ აი წამდა ყოველდღიურად უკვე ჩვენ ვიღებთ ყველა წერტილიდან კრიტიკას. ხელისუფლების მთავარი წყარო არის საქართველოს მოსახლეობა, საქართველოს მოქალაქეები. ამიტომ ნებისმიერ შემთხვევაში ორი სცენარია. პირველი დააბრუნოს პროპორციული სამართლიანი საარჩევნო სისტემა, ან მეორე სცენარი ბიძინა ივანიშვილისთვის ძალიან ცუდი, ეს პლახატნიუკის, ასე ვთქვათ, ბეზი გაიზიაროს. აუცილებლად მოუწევს, რომ გაიგოს და შეისმინოს ქართველი ხალხის ხმა ქართულ ოცნებას და ბიძინა ივანიშვილს. წინააღმდეგ შემთხვევაში ძალიან ცუდად დაამთავრებენ. დღეს ერთადერთი გამოსავალი ამ შექმნილი ვითარებიდან არის
ხალხის ნებაზე დამორჩილება. მეტი არჩევანი ივანიშვილს არ გააჩნია, უნდა დაემორჩილოს ხალხის ნებას და დანიშნოს ქვეყანაში პროპორციული არჩევნები. სხვა გამოსავალი აქედან ამ შექმნილი ვითარებიდან არ არსებობს. ხმაური პარლამენტის შენობასთან დილიდან დაიწყო. ოპოზიციის ლიდერები აცხადებენ, რომ ისინი მოვლენების განვითარების ყველა სცენარისთვის მზად არიან და იმ შემთხვევაშიც კი, თუ ივანიშვილის შექმნილი კრიზისიდან გამოსავლის პოვნას ვადამდელი არჩევნებით ეცდება, მათ აქვთ თავისი სამოქმედო გეგმა. ოპონენტების თქმით, ამ შემთხვევაში ისინი ივანიშვილს კონკრეტული ტაქტიკით დაუპირისპირდებიან. ბიძინა ივანიშვილი აუცილებლად წავა ხელისუფლებიდან, მას მხოლოდ შეუძლია აირჩიოს. როგორ მოხდება ეს, ამბობენ ოპოზიციაში. ეს პროტესტი გაგრძელდება, ვნახოთ როგორ გაუძლებენ და იმ ცუდი სცენარისთვისაც კი, თქვათ, ვადამდელი დანიშნა და არსებული სისტემით გააკეთა. ჩვენ ოპოზიცია ამ სცენარისთვისაც ვემზადებით, ის დამარცხება ყველა შემთხვევაში, უნდა არის შედარებით ნორმალური და ძალიან არანორმალური სცენარი. დღეს ის დგას არანორმალური სცენარის გზაზე. ასეთი გადაწყვეტილება შეიძლება მიიღონ, რომ გაზაფხულზე ჩაატარონ რიგგარეშე არჩევნები, მაგრამ ამისთვისაც მზად ვართ ორი რამის გამო. პირველი, ოპოზიციაში უკვე მიმდინარეობს კონსულტაციები მაჟორიტარულ ოლქებთან დაკავშირებით და ჩვენ გვექნება შეთანხმება, რომ ყველა მაჟორიტარულ ოლქში იქნება ოპოზიციის ერთი შეთანხმებული კანდიდატი, რაც ნიშნავს იმას, რომ პრაქტიკულად ყველა მაჟორიტარულ ოლქში პირველივე ტურში ერთიანი ოპოზიცია მოუგებს ხელისუფლებას. ისინი აყენებენ საკითხს შემდეგნაირად. როგორ აწყობს პარტიას ოცნებას და არა როგორ აწყობს სახელმწიფოს. თუ ჩათვლიან, რომ პარტიას აწყობს ვადამდელი არჩევნები, რა თქმა უნდა, რა ცხადია. თუ ჩათვლიან, რომ ბიძინა ივანიშვილს აწყობს ვადამდელი არჩევნები, მაშინ შეიძლება არ არის გამორიცხული, რომ მაინც ჩაატარონ ეს, მაგრამ მე მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ როცა არ უნდა ჩატარდეს, რა ფორმატითაც არ უნდა ჩატარდეს არჩევნები, ქართული ოცნება დამარცხებისათვის არის განწირული. მას აქ არჩევანი რომ ხო, ან შემოდგომამდე გააგრძელოს ამ კრიტიკის მოსმენა და შემდეგ ამ კრიტიკის ფონზე, რამდენიმე თვიანი კრიტიკის ფონზე შევიდეს არჩევნებში, ან შეიძლება ხო, გადაწყვიტოს რომ ურჩევნია რომ ეხლა დანიშნოს ვადამდელი არჩევნები. პარლამენტის კიდევ ერთ შესასვლელთან კი აქციის მონაწილეებმა პროტესტის ნიშნად საბჭოთა საქართველოს დროშა დაწვეს. მათი თქმით, ივანიშვილის რეჟიმი სწორედ კრემლის და საბჭოთა იდეოლოგიის გამტარებელია და მისი მმართველობა უნდა დასრულდეს. ჩვენ ვწავ სიმბოლურად ბოლშევიზმს, ჩვენ ვწავ სიმბოლურად რუსეთის იმპერიაში დაბრუნების თელობას ივანიშვილის მხრიდან საქართველოს, იმიტომ რომ ჩვენ უნდა დავასრულოთ არა მხოლოდ ივანიშვილის ავტორიტარული მმართველობა, არამედ ნებისმიერი ადამიანისაგან მთელი ძალაუფლების მისაკუთრების თელობა. შეიპარნენ, ხო, აი ესე გაპარვა მოუწევთ, ესე შეპარვა მოუწევთ, იმიტომ რომ არაადეკვატურად იქცევიან, იმიტომ რომ ჩაბღაუჭებულები არიან საკუთარ სკამებს, იმიტომ რომ ეღობებიან საქართველოს პერსპექტივას, იმიტომ რომ სწორედ ქართული ოცნება და ივანიშვილია სახელი უმუშევრობისაც, ეკონომიკური პრობლემების და დემოკრატიის ხელყოფის დღეს საქართველოში. აბსოლუტურად შეთანხმებულია საზოგადოება, რომ წელს გავისტუმრებთ ქართულ ოცნებას და ჩავაბარებთ უკიდეგანო წარსულს. მანამდე კი სამოქალაქო აქტივისტების ჯგუფმა პარლამენტის შენობის წინ რკინის ღობეზე კრემლის ფოტოები გააკრა იმის ნიშნად, რომ ქვეყანა ბიძინა ივანიშვილს და ქართულ ოცნებას სწორედ რუსეთისკენ მიჰყავს და კრემლის ინტერესებს ატარებს. ახალგაზრდებმა იქვე დატოვეს 20 ივნისის სისხლიანი მოვლენების ამსახველი ფოტოებიც. რუსული სპეცოპერაცია, რუსული ოცნება წარმატებით განხორციელდა და ამას ყოველდღიურად ხედავთ, როდესაც ქვეყანა დასავლური რელსებიდან გადავიდა რუსულ რელსებზე, როდესაც ოპონენტების მიმართ მიმდინარეობს ძალადობრივი მეთოდების დასჯა, როდესაც ოპონენტების მიმართ მიმდინარეობს სისხლისამართლის დევნა და ყველაფერი არის რუსული მეთოდებით. ამიტომ ჩვენ მოვიტანეთ ეს ბანერი და შევახსენეთ საზოგადოებას, რომ რუსული მეთოდებით მმართველობა უნდა შეიცვალოს. მართველი გუნდისთვის კი დღეს სამუშაო დღე უჩვეულოდ ადრე დაიწყო. ქართული ოცნების წევრები სამუშაო ოთახებში დილით ადრე გამოცხადდნენ, რათა მოქალაქეების მიერ მოწყობილი სირცხვილის კორიდორისთვის თავი აერიდებინათ. ჩაინიშნა დილიდანვე უმრავლესობის ხდომაც, ისე რომ ამის შესახებ მედიისთვის არავის უცნობებია. მმართველ გუნდში ამტკიცებდნენ, რომ სხვა დროსაც ასეთ დროს დადიან ხოლმე სამსახურში და ოპოზიციის პროტესტი მათ დისკომფორტს არ უქმნით. ვიღებ პასუხისმგებლობას ჩემ თავზე, რომ 10 საათზე დავნიშნე უმრავლესობის ხდომა. უბრალოდ არ ვიცოდი თუ უგულავა გაიღვიძებდა გვიან. თორემ დავნიშნავდი 11-ზე. ამაზე სერიოზული ლაპარაკი ალბათ არ შეიძლება. უმრავლესობის ხდომები იმართება ხშირად და 10 საათზე უნდა დაწყებულიყო, იმიტომ რომ დღეს ხდომა არის
პლენარული სხდომა და უნდა მოგვესწრო ჩვენ საუბრები იმ თემებზე, რომლებიც გავიარეთ. საუბარია რეგიონალურ გამოწვევებზე, მაჟორიტარებს მიერთად დავალებები. უმრავლესობის ხდომა ნიშნავს იმას, რომ უმრავლესობა იკრებება პერიოდულად გარკვეული საკითხების საათზე ორზე არის საათზე რატომ მოხვედით აღების შანსი საათი გვიან არის ის რომ თითქოს უმრავლესობას შეეშინდა და ადრიანად მოვიდა პარლამენტში 10 საათზე და მოიგონა უმრავლესობის დომ ეს აბსოლუტურად უსაფუძვლოა რამე თუ თვითონ ოპოზიციამ 10 საათზე დაანონსა პიკეტირება პარლამენტის და ჩვენ ისედაც გვქონდა დაგეგმილი რომ დაემთხვა ეს დრო ჩვენი შეთავაზება გაკეთებულია უკიდურესი კომპრომისი 150-ზე რისიკეთაც უკვე ჩვენ ერთად გვითხოვს რომ უკვე დგას ქვეყნის არასტაბილური განვითარების ასე ვთქვათ საშიშროება მივიღეთ გარანტიები, რომ ვითარება საქართველოში შეიცვლება. აცხადებენ ამერიკელი სენატორები დავით ზალკანიანთან შეხვედრის შემდეგ და ამბობენ, რომ აქტიურად დააკვირდებიან 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებს. მათი თქმით, ჯერ კიდევ 2012 წელს დაპირება მიიღეს დემოკრატიული რეფორმების შესახებ, რაც არ მოხდა. თავის მხრივ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი ამტკიცებს, რომ შეშფოთებულ სენატორებს ამომწურავი პასუხები გასცა და რომ ეს იყო შეხვედრა მეგობრებს შორის. თუმცა რა გარანტიები მისცა ზალკანიანმა ამერიკელ კანონმდებლებს, რომლებსაც აშფოთებთ საქართველოს დემოკრატიული ვითარების გაუარესება, მინისტრი აღარ აკონკრეტებს, ინტერვიუები სენატორებთან ამერიკის ხმამ ჩაწერა. მე საქართველოში 2012 წელს ვიყავი არჩევნებზე, როგორც ამერიკის მხარის ოფიციალური დამკვირვებელი. ჩვენთვის დამეჭდავე იყო თუ როგორ წარიმართა არჩევნები. ჩვენ გვჯეროდა, რომ მაშინ ხელისუფლება დემოკრატიული მმართველობისათვის საჭირო რეფორმებს გაატარებდა, რომლებიც ხალხს მოეწონებოდა. თუმცა ვიხილეთ შემაშფოთებელი ნიშნები. ჩვენ ძალიან კარგი შეხვედრა ჰქონდა, რომელზეც ამ საკითხებზე ვისაუბრეთ და მოგცეს გარანტიები, რომ ვითარება შეიცვლება. ჩვენ მდგომარეობას დავაკვირდებით. ეს ქართველების ქვეყანაა და მე დარწმუნებული ვარ, რომ ქართველებს სურთ თავისუფალი და ეკონომიკურად განვითარებული ქვეყანა. ამ საქმეში ჩვენ გვინდა მათ გვერდით ვიდგეთ. ვისაუბრეთ არჩევნებზე, რომელიც 2020 წლის ოქტომბერში გაიმართება. ქართველი ხალხი გამოხატავს თავის პოზიციას. 2012 წელს, როცა მე საქართველოში ვიყავი, ყველა ფიქრობდა, რომ სააკაშვილი მოიგებდა და ივანიშვილმა გაიმარჯვა. ქართველი ხალხი თავად იღებს გადაწყვეტილებას და ეჭვი არ მეპარება, რომ ყველაფერს უფრო ახლოდან აკვირდებიან ვიდრე ჩვენ. ჩვენ ძალიან მტკიცედ ვუჭერთ მხარს საქართველოს და პატივს ვცემთ ქართველი ხალხის ევროპულ კურს ნატოსკენ და ევროატლანტიკური პარტნიორობისკენ სწრაფვას. გვინდა ამას მხარი დავუჭიროთ და იმედი გვაქვს, გვექნება ამ მხარდაჭერის გაგრძელების შესაძლებლობა. დეტალურად ვისაუბრეთ ყველა იმ ძირითად საკითხზე, რომელიც არის ასახული მათ წერილში. ეს იყო შეხვედრა, მეგობრების შეხვედრა, სტრატეგიული პარტნიორების შეხვედრა და სწორედ ამ კონტექსტში იყო ჩემი მხრიდან ძალიან დასაბუთებული, არგუმენტირებული პოზიცია ყველა იმ პროცესთან მიმართებაში, რა პროცესებზეც არის საუბარი წერილში. ბუნებრივია ყველა რეკომენდაცია, რომელიც მოდის ჩვენი პარტნიორების მხრიდან, იქნება გათვალისწინებული. ოპონენტების თქმით კი დავით ზალკანიანი არ არის ის პერსონა, რომელსაც ან გარანტიების გაცემა, ან მათ შესრულებაზე პასუხისგებლობის აღება შეუძლია. ასეთი პერსონა ოპოზიციის აზრით მხოლოდ ივანიშვილია, რომელმაც გაბედა და მისი ამომრჩეველი უტიფრად მოატყუა პროპორციულ არჩევნებთან დაკავშირებით. უმრავლესობაში კი ამბობენ, რომ მთავარი გარანტია ქართული ოცნების მიერ დაწყებული რეფორმების გაგრძელება. ბიძინა ივანიშვილი ვერ გამოვიდა საბჭოთა კავშირიდან. ფაქტები არის ჯიუტი. ფაქტია, რომ ბიძინა ივანიშვილმა დაპირებული საარჩევნო სისტემა ჩააგდო. ფაქტია, რომ მიმდინარეობს პოლიტიკურ ოპონენტებზე დევნა. ფაქტია, რომ სასამართლო არის პოლიტიზირებული და პოლიტიკური იარაღი ბიძინა ივანიშვილის ხელში და მას მერე რაც ბიძინა ივანიშვილის გატეხილი სიტყვის მერე ნდობა აბსოლუტურად დაიკარგა, რასაკვირველი არანაირი შეფასებები არ შეიცვლება. სენატორის ხაზგასმა, რომ 2012-ში ვიყავი დამკვირვებლად საქართველოში, როცა არჩევნები ტარდებოდა და ხელისუფლება შეიცვალა, რა თქმა უნდა, ნიშნავს იმას, რომ სულაც არ არის გამორიცხული, რომ ახლა ჩატარდება ისეთი არჩევნები, რომელსაც მოყვება ხელისუფლების ცვლილება. ამის მოლოდინი აქვთ ამერიკელებს. ნახოთ ზალკალიანის ეს დაპირება, რომ ვითარება შეიცვლება არის მორიგი, მდარე ტყუილი, თუ ეს არის შეშინებული ხელისუფლების მხრიდან ქვეყნის მთავარი სტრატეგიული პარტნიორის
მიმართ გაცემული ვალდებულება ალკალიანი არ არის ფიგურა, რომელიც გარანტიებს იძლევა ზოგადად. იგი არავინ არ არის და ზოგადად არც ერთი ადამიანი მაღალჩინოსანი ამ ქვეყანაში არავინ არ არის ბიძინა ივანიშვილის გარდა. ეს ერთი თუ რამე გარანტიების მიცემა უნდა გამოვიდეს ივანიშვილი და პროპორციული სისტემა დააბრუნოს, ეს ერთი და მეორე და მნიშვნელოვანი თუ ამ გარანტიებს და ამ ტყუილებს ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებს ესე ჰაერზე ეუბნებიან და ჰაერზე საუბრობენ ამ ყველაფერს. რასაკვირველია ეს არის კიდევ უფრო მეტი ზიანი. დღეს ახლა მოვისმინეთ ჯერ რიშის. შემდეგ შახინს განცხადება, რომ გარანტიები მიუცეს ალკალიას, რომ პროგრესი იქნება. ჩამოვიდეს ერთი ეს დიდი კალიბრის სერიოზული კაცი და გითხრას რა პროგრესზე საუბრობს. და მე თუ არ იქნება პროგრესი, მე რა უნდა უთხრან. ან საქართველოს მეგობრებს, ან პირველში ქართულ საზოგადოებას. ნახოთ, ჩვენ გსურს რომ იყოს ნაკლებად პირველი სცენარი და გონს მოვიდნენ და პროგრესი იყოს და ეს მათ ხელშია. ხო, დათმონ, წაიღონ უკან შეურაცხყოფა, შეწყვილებ ძალადობა და რეპრესიები და პოლიტიკური პატიმრები გამოუშვენ. ვინც გავრილობის ღამის მერე დაიჭირეს პოლიტიკური მოტივით, რო არის მაგალითად. ჩვენს მეგობრებს ვაძლევთ მარტივ დაპირებას, დაპირება მდგომარეობს იმაში, რომ აუცილებლად გაგრძელდება ის პროცესი, რომელიც დაიწყო 2012 წელს, ეს არის ქვეყნის დემოკრატიზაციის პროცესი. პოლიტიკური კრიზისის ფონზე, ბატონო ირაკლი, ბადამდელ არჩევნებს თუ უშვებთ ამ პოლიტიკური კრიზისის ფონზე, რაც პოლიტიკური კრიზისის სახე არის ის, რაც ხდება ჭიშკართან, ეს არის 200 ნაციც ვერ შეიკრება, ადრე 200 ნაცი იკრებებოდა, ეხლა 200 ნაციც ვერ იკრებება, ისინი არიან კიდევ ერთხელ გამიმერებ ოლიმპიური ჩემპიონები უნიათობაში. ბადამდელ არჩევნებს უშვებთ თუ არა, ბატონო ირაკლი, კონკრეტულ კითხვებზე არ გასულთ. ამ დროს ადამიანები არჩევნებია, დღეს არის თებერვალი დადგა უკვე ოქტომბერში, ისედაც უწევს არჩევნები და პოლიტიკური კრიზისია, ბატონო ირაკლი. ბადამდელ არჩევნებს მაშინ შეგიძლია თქვათ, რომ ადამიანები არავითარი აი 60 ოლიმპიური ჩემპიონი უნიათობაში დგას ჭიშკართან. თითქმის რა პოლიტიკური კრიზისია და თქვენ არ ფიქრობთ ბატონო? არავითარი კრიზისი. ქართული ოცნების საერთაშორისო იმიჯის გადასარჩენად ამერიკაში მიულინებული ზალკანიანი დავალებას ჯერჯერობით ვერ ართმევს თავს. ვაშინგტონში ამერიკელ ანალიტიკოსებთან შეხვედრაზე მას კრიტიკის მოსმენა მოუწია. საგარეო საქმეთა მინისტრის არგუმენტები ანალიტიკური წრეებისთვის არადამაჯერებელი აღმოჩნდა და მათ საქართველოს მეგობრებმა ვერ დაინახეს, რომ ქვეყანაში დემოკრატიული პროცესები ვითარდება. მათივე თქმით, ივანიშვილის ხელისუფლებამ უნდა გაითვალისწინოს ხალხის აზრი. First of all, these senators and these members of Congress have been strong supporters of Georgia. ეს სენატორები და კონგრესმენები საქართველოს მტკიცე მხარდამჭერები არიან, როდესაც ისინი წერილებს წერენ, ამას მეგობრის პოზიციიდან აკეთებენ. არსებობს მოლოდინი, რომ საქართველოს დემოკრატიის მაღალ სტანდარტს უნდა აკმაყოფილებდეს. იმისთვის, რომ საქართველოს წინ წავიდეს, მას უნდა ჰქონდეს საარჩევნო სისტემა და ყავდეს მთავრობა, რომელიც მის საერთაშორისო ვალდებულებებს შეასრულებს. სენატორები რიში და შაჰინი საქართველოს მხარს უჭერენ, თუმცა ახლა კრიტიკულ ზღვარზე ვდგავართ, როდესაც ადამიანები საქართველოს მთავრობის მხრიდან უკუსლას ხედავენ და მომავალი აღელვებთ. ამერიკის პრეზიდენტს დასჭირდებოდა რამდენიმე წუთი, რომ შეეჩერებინა საქართველოს სვლა ავტორიტარიზმისკენ, რომელიც ადრე საიმედო პარტნიორი იყო. ასე იწყება ავტორიტეტული ბლუმბერგის სტატია, სადაც ბიძინა ივანიშვილი ჭრდილოვან მმართველად არის მოხსენიებული. საქართველოში პოლიტიკური პროცესების მიმოხილვისას ავტორი წერს, რომ ქართული დემოკრატიისთვის ყველაზე დიდი საფრთხე ჭრდილში მყოფი მმართველი მილიარდერი ივანიშვილია. სტატიაში ასევე წერია, რომ პრემიერ გახარიამ ბოლო პერიოდში შეერთებული შტატების კონგრესიდან 3 წერილი მიიღო, სადაც ამერიკელი პოლიტიკოსები შეშფოთებას გამოხატავდნენ პოლიტიკური ოპონენტების დევნის გამო და ამ ფაქტს საქართველოში დემოკრატიის უკუსლის დამადასტურებლად მიიჩნევდნენ. ამერიკის შეერთებული შტატები არ მოითმენ საქართველოს ავტორიტარიზმისკენ სვლას, ასე გამოეხმაურა ამერიკული გამოცემა Washington Free Beacon-ი საქართველოში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს. სტატია სენატორების და კონგრესმენების მიერ საქართველოს მთავრობისადმი გაგზავნილ წერილებს მიეძღვნა. ავტორის აზრით, საქართველოს ავტორიტარიზმისკენ სვლა კარს უხსნის რუსეთის ჩარევას ქვეყანაში და საფრთხის წინაშე აყენებს საქართველოსა და ამერიკის ისტორიულ მეგობრობას. ავტორს სენატორების ჯიმ რიშის და ჯინ შაჰინის წერილების ციტატებიც მოჰყავს, სადაც ისინი პრემიერ გახარიას მოუწოდებენ ქვეყანაში პროამერიკული ძალების წინააღმდეგ მართული რეპრესიები შეწყვიტოს. ოპოზიციური პოლიტიკური ლიდერების წინააღმდეგ დევნის შეწყვეტას და მოქალაქეების მოთხოვნების შესრულებას ითხოვს საქართველოს ხელისუფლებისგან ევროპის სახალხო პარტიაც. ევროპარლამენტში ყველაზე დიდი პოლიტიკური ფრაქციის მქონე პოლიტიკური ძალა საქართველოში შექმნილ კრიზისს სპეციალური განცხადებით ეხმაურება და იმედგაცრუებას გამოხატავს საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებული დაპირების შეუსრულებლობის გამო. ევროპის სახალხო პარტია ქართულ ოცნებას მოუწოდებს მიიღოს ისეთი საარჩევნო სისტემა, რომელსაც ყველა პოლიტიკური ძალა დაეთანხმება.
იწება. ასევე პოლიტიკური გაერთიანება ხელისუფლებას მოუწოდებს შეწყდეს ოპოზიციური ლიდერების დევნა. ბაღდადში მომხდარი ტრაგედიის ადგილზე დღეს ოჯახის ახლობლები და ნათესავები მივიდნენ. ისინი დამწვარ სახლში გადარჩენილ ნივთებს ეძებდნენ. თუმცა შენობა ფერფლადაა აქცეული, იქ ნათესავებმა ვერაფერს მიაგნეს. ტერიტორია მათ ცრემლებით დატოვეს, მომხდარში კი ხელისუფლებას ადანაშაულებენ და ამბობენ, რომ მცირე ყურადღება მაინც რომ გამოეჩინა ვინმეს, საქმე ამ ტრაგედიამდე არ მივიდოდა. მოვედიო მამი და ჩამოვედი და აღარ ამყავხართ მამი და გენაცვალეთ ვაიმე რა დამემართა არ მჯერავს მამი და არა მამი არ ამყავხართ მამი გეგვაგელოზო შვილებო აქტივებო ვიღაცა უზახო ბებია შვილებო მივედით მაგრამ ერიაში მე ვთხარი ეს შენობა მოგვეცდრუებით მეთქი არ მომცენ არ დამეხმარენ იქანო შევსულიყავ იქან არც ერთხელ გაჩნდებოდა არაფერი ყოველდღე მომტირალი ვარ მთელი რაიონი და ბავშვები სასწაული ლანგელოზები იყვნენ ის ბიზა 10 დღის მკვდარი ყავს სულ მოგიკებული დაარონიებ და აგერ რაიონში დედის რაღაც მინდოდა რა ნაშთი მიცან რაღაც ნიმუში მინდოდა მენახარო ოჯახში წემეღო დედაცემისი დანატოვარი რომ შემენახა შევინახო მისახსოვრად მოსაზებნად შევედი შეგნით და ვერაფერი ვერ მივაგენ იმშილობენ თუ არა ბავშვები საქართველოში ეს კითხვა დეპუტატმა რევაზ არველაძემ დღეს ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრს დაუსვა შეგახსენებთ არველაძე ქართული ოცნების ის დეპუტატია რომელიც გუშინ ვერ იჯერებდა იუნისეფის მონაცემებს რომ საქართველოში ყოველი მეხუთე ბავშვი შიმშილობს მისი მხრიდან თავის მართლების ამ მცდელობამ ქართული ოცნების ყოფილი წევრების გაღიზიანება გამოიწვია თამარ ხულორდავამ არველაძეს ურჩია პრობლემებს თვალი გაუსწოროს გავაკეთე განცხადება რომ საქართველოს ბავშვები არ შიმშილობენ ამას მოყვაი პირდაპირ შყვალი ესე იგი მე აღარ ვიტყვი ესეთი უცენზურო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მე ძალიან კარგად მესმის რომ საქართველოში არის გაჭირვებული მდგომარეობა საქართველოში მთავარი პრობლემა სიღარიბე არის და აქედან გამომდინარე თავისთავად ცხადია ასეთ გაჭირვებულ ბავშვებს პრობლემები ექნებათ როგორც განათლების ასევე სამედიცინო მომსახურების სოციალურ საკითხების და ასე შემდეგ თუმცა სულ სხვა ამბავი არის ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში შიმშილი შეიძლება მე მეშლება და მე მინდა რომ თქვენ გააკეთოთ აი ეს განმარტება შიმშილობენ თუ არა საქართველოში ბავშვები ბატონო რეზო მართლაც შიმშილობენ საქართველოში ბავშვები და ეს თქვენთვის არ უნდა იყოს ახლა რაღაცა ესეთი უცნაური ამბავი და იმედი მაქვს რომ მინისტრი ამას თვითონაც ამგვარად გასცემს პასუხს ბავშვები შიმშილობენ სწორედ იქიდან გამომდინარე რომ ძალიან რთული სოციალურ-ეკონომიკური ფონია ქვეყანაში და როგორც თქვენც აღნიშნეთ მათ შორის სიღარიბე არის ერთ-ერთი ყველაზე მძიმე და დაუძლეველი პრობლემა და ასეთი პრობლემის არსებობის პირობებში სულაც არ არის ასე ვთქვათ გასაკვირი ის რომ ეს პრობლემა არსებობდეს მაგრამ თუ პრობლემას პირველ რიგში თვალს არ გაუსწორებ და მის უარყოფაზე გააკეთებ მთელ აქცენტებს, მე ძალიან რთულია რომ ის გამოსწორებაზეც სათანადოდ იმუშაო. შიმშილობენ თუ არა დღეს ბავშვები საქართველოში. ნამდვილად იყო ძალიან მწვავე დისკუსიის თემა ეს წლების წინაც და ეს საკითხი ასევე დღესაც მწვავედ დგას. უნდა აღვნიშნო აუცილებლად რომ 2019 წლის იანვრიდან 5-ჯერადად გაიზარდა ბავშვების გაწეული დახმარება, ასევე არსებობს საკვები ვაუჩერები, მაგრამ ჩვენ ნამდვილად ვთვლით რომ ეს არ არის საკმარისი ბენეფიტი და ჯერ ორმასრულებელ მთავრობასაც ძალიან ბევრი აქვს სამუშაო. ჯვრის უღელტეხილ ზესვავში მოყოლილი მანქანის ამოსაყვანად სამუშაოები დღეს მთელი დღის განმავლობაში გრძელდებოდა. გვიან ღამით იქ ზვავი ჩამოწვა და ავტომობილი მოიყოლა. შედეგად დაიღუპა ერთი ადამიანი, დაშავდა კიდევ ორი მგზავრი. მიუხედავად ზვავს საშიშროებისა, ამ დრომდე დღის განმავლობაში გზებზე შეზღუდვა არ ყოფილა დაწესებული. საპატრულო პოლიციაში ამბობენ, რომ ასეთ გადაწყვეტილებას სხვა უწყება იღებს და ჟურნალისტები შეკითხვებით პრესსამსახურში გადაამისამართეს. ჯერ კიდევ გუშინ არსებობდა ზვავს საშიშროების რისკი, ამის მიუხედავად სახიფათო მონაკვეთზე გადაადგილება შეუზღუდავად ხორციელდებოდა. რატომ იყო გზა გახსნილი? შეგიძლიათ? იმზადეთ და პრესსამსახურს დაესაბამეთ. ბატონ გიორგი, იქნებ თქვენ გაგვცეთ პასუხი. ვერ გაგცეთ პრესს მიმართეს და აღიხსნიან იქ. თქვენ ხომ აქ მუშაობთ და უკეთებთ სიტუაციას. ჩვენ დღეს ჩამოვედი. ზემოთ მოხდა პირველსა და მეორე ზვავში. ზვავს საშიშროება იყო ფაქტია, ხო? ახლაც ნამქერი არის. რატომ გახსენით გზა?
ჩვენ არ ახსნით პატიცებულო გზას და არც ვკეტობთ. სხვა სამსახურებია. აიქიდან ჩამოვიდა, აიქიდან. გუშინ იყო 5 გრადუსი ყინვა, არ უნდა ჩამოსულიყოს, მაგრამ ჩამოვიდა. იყო გუშინ გზა დაკეტილი? არა. დილიდან გახსნილი. კი. გუდაური კობის საავტომობილო გზაზე ზვავის ჩამოწოლის შედეგად დაშავებული 2 ადამიანის მდგომარეობა სტაბილურია, ერთი მათგანი მოტეხილობით კვლავაც ტრავმატოლოგიურ განყოფილებაში რჩება. ის თბილისშია გადმოყვანილი, დაშავებული საქართველოს მოქალაქეა, რაც შეეხება კიდევ ერთ დაშავებულს, ის 23 წლის რუსეთის მოქალაქე იყო, რომელიც უკვე გაეწერა საავადმყოფოდან. რუსეთის მოქალაქეა გარდაცვლილი ქალბატონიც. Прилетела с Москвы во Владикавказ. მოსკოვიდან ვლადიკავკაზში ჩაუფრინდი, საიდანაც გზა ტაქსით გავაგრძელეთ. ნორმალური სიჩქარით მოძრაობდით, როდესაც მანქანას მძიმე მასა დაეცადა ხევში გადაგუსროლა. გამიმართლა, რომ ძღოლის უკან ვიჭექი. ფანჯრიდან გადმოვარდი და ზვავის შუაგულში აღმოჩნდი. რომ არა ჩემი სწრაფი რეაქცია აუცილებლად გავიგუდებოდი. ახლა სიზმარში ვარ, გამიმართლა სამწუხაროდ გარდაიცვალა ქალბატონი, რომელიც მძღოლის გვერდით იჯდა. შოკურ მდგომარეობიდან ვერ გამოვდივარ. 20 საათზე და 55 წუთზე იქნა შემოყვანილი პაციენტი სასწრაფოს ბრიგადის მიერ. ის კონზე იყო. მისი მდგომარეობა საშუალოზე ოდნავ მძიმე იყო. ჩივილები, ტკივილი მარჯვენა ბარძაყის არეში. ავტომატურად ბუნებრივია გადაცივებაც. მისი გადმოცემით ვიცით, რომ მოყვა ზვავში, ავტომობილი იქნა გადატანილი ხევში. ჩაუტარდა ჩვენთან გამოკლევა, დავიწყეთ მკურნალობა, დაუდგინეთ დიაგნოზი, გამოვიძახეთ კატასტროფის მედიცინის ბრიგადა და გადაყვანილია თბილისში მერვე საავადმყოფოში შემდგომი მკურნალობის მიზნით. მარჯვენა ბარძაყის ცივრუტის იზოლირებული მოტეხილობა, ჩაატარდა შესაბამისი კვლევები, რენტგენოლოგიური და კომპიუტერული ტომოგრაფიული კვლევა. სხვა დაზიანებები არ აქვს, ამჟამად მინდიდარებს დაკვირვება და სიმპტომური მკურნალობა. თბილისის მერია ელიავას ბაზრობის რეკონსტრუქციას აანონსებს, ამბობს, რომ ის რაც იქ ხდება, შეუფერებელია დედაქალაქისთვის. ასეულობით მოვაჭრე კი გაურკვევლობაშია. ადამიანები, ვისთვისაც იქ ვაჭრობა ოჯახების რჩენის ერთადერთი გზა, შიშობენ, რომ შეიძლება საერთოდ ლუკმა პურის გარეშე დატოვონ. ბაზრობის ადმინისტრაცია ამბობს, რომ ცვლილებები ნამდვილად იქნება, თუმცა არა სამუშაო ადგილების ხარჯზე. ძალიან შეუშლის ხელს ეგ რო არ იქნება მეორადი ნაწილები. ხალხი ძირითადად ყიდულობს მეორადი ნაწილებს, იმიტომ რომ ეგ არის ხარხნული. ჯობია ისე უძველი მეორადი ნაწილებს. მაგრამ ალბათ ფასში ცხოვრობაა, ხო? ფასშიც რა თქმა უნდა, კი. აი თქვენ შემოსავალს შეუქმნის საფრთხეს? რა თქმა უნდა, დაბა რო არ გაიყიდება, როგორ არ შეუქმნის. ჩვენს მერს მაინც არ ვენდობი ბოლომდე. სიმართლე გითხრა. უარყოფითი განწყობა მაქვს და იმიტომ. ეს მეორადი ნაწილები ასევე გულისხმობს ალბათ. მეორადი ნაწილების გარეშე არ მგონია რომ მაშინ გაჩერდება მთელი სისტემა. მეორადი ნაწილებზეა მიბმული დღევანდელი ეკონომიკა, იმიტომ რომ ქვეყანაში ისეთი პრობლემებია, რომ ვის აქვს იმის საშუალება, რომ ორიგინალი ნაწილი ახალი იყოს, რომელიც 10 ჯერ ძვირი ღირს. უნდა დარჩეს, იმიტომ რომ ათასობით კაცი შემოსავალს დაკარგავს, ხო? დაკარგავს. იმ 1000 კაცის უკან კიდე 1000 ოჯახი დგას და დაკარგავენ ამ ამშევებს და იგი იქნება. თქვენ არ ეთანხმებით? არანაირად. არანაირად. რას აპირებთ რომ შემოგთავაზონ, რომ თქვა აქ აღარ გაიყიდებათ, აღარ მოახდენთ რეალიზებას და ვერ იმუშავებთ? არ ვიცი რა. წავალ სახლებში. ძნელად წარმოსადგენია ამ ფორმით ხდებოდეს მეორადი ავტონაწილებით ვაჭრობა და ამის ოპტიმიზაცია მოხდება, ანუ შესაბამის დახურული ბოქსები იქნება, ანუ მოკლედ ყველაფერი მოლაპარაკების შედეგად დაზუსტდება. ყველა ვთანხმდებით, რომ იმ ფორმით, რა ფორმითაც დღეს ელიავას ბაზრობა არსებობს, ანუ ეს არავისთვის მოსაწონი არ არის და გვესმის კარგად ქალაქის დაკვეთაც არის, რომ ეკოლოგიური მდგომარეობა ქალაქში იყოს რაც შეიძლება კარგი. განცხადება კალაძემ ელიავას ბაზრობის რეკონსტრუქციის შესახებ დედაქალაქის მთავრობის ხდომაზე გააკეთა. თბილისის მერის განმარტებით ელიავას ბაზრობა არც ერთ სტანდარტს არ აკმაყოფილებს და მიუღებელია ამ სავაჭრო ზონის ამ ფორმით ფუნქციონირება. მისივე თქმით, ეს ბაზრობა დისკომფორტს უქმნის მოვაჭრეებსაც, მომხმარებლებსაც და იქვე მაცხოვრებელ ადამიანებსაც. დედაქალაქის მერის ინფორმაციით, თბილისის ურბანული სამსახური განაშენიანების რეგულირების გენერალურ გეგმას შეიმუშავებს ამ ტერიტორიისთვის. მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ პირველი იმ ფორმით დარჩენა, როგორც არის დღეს, კატეგორიულად მიუღებელია და მეორე ჩვენ ვაძლევთ შესაძლებლობას
განაშენიანების რეგულირების გეგმის ფარგლებში მოხდეს არსებული მდგომარეობის გამოსწორება. ერთი წლის წინ ჩვენ დავამტკიცეთ გეგმა, ამ ზონას აქვს შენარჩუნებული მისი სავაჭრო ზონის სტატუსი და შესაბამისად ჩვენ გვინდა რომ ამ გეგმის ფარგლებში მოხდეს არსებული სიტუაციის გაჯანსაღება. რაც შეეხება ბაზრობის გადატანა არ გადატანის საკითხს, მგონია რომ ეს საკითხიც უკვე ცხადი ხდება. აქ დარჩება თანამედროვე სავაჭრო სივრცე და ის ადამიანები, რომლებიც დღეს იქ ეკონომიკურ საქმიანობას ახორციელებენ, გააგრძელებენ ეკონომიკურ საქმიანობას მოწესრიგებულ და უსაფრთხო გარემოში. რაც შეეხება ზეთებს, მეორად საბურავებს, ჯარდს და ასე შემდეგ, ეს არის აბსოლუტურად სხვა საკითხი, რომელიც კანონით არის რეგულირებული და ეხა წესებზე მუშაობს მუნიციპალიტეტი, მერიაც და საკრებულოს და ეს საკითხი გადაწყდება ისე, როგორც წესების დამტკიცდება. სააპელაციო სასამართლო ვანო მერაბიშვილის ვადაზე ადრე გათავისუფლების საკითხს განიხილავს. სხდომას, რომელიც დღეს იყო ჩანიშნული, დაცვის მხარე არ დაესწრო. ადვოკატებისთვის სასაცილოა სასამართლოს მიერ ამ თემაზე მაშინ მსჯელობის დაწყება, როდესაც ვანო მერაბიშვილს პატიმრობის ვადა 20 თებერვალს ისედაც ეწურება და ახლა უკვე საერთოდ აზრს კარგავს სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილება. საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება კი იუსტიციის სამინისტრომ გაასაჩივრა და მოითხოვა, რომ პირველი ინსტანციის გადაწყვეტილება შეეცვალა და ეთქვა, რომ შეწყალების კომისია გასულ წელს სწორად მოიქცა, როდესაც ექს-პრემიერ მინისტრს გათავისუფლებაზე უარი უთხრა. ეს არის ჩვეულებრივი მასკარადი, რასაც შემიძლია სხვა ვერაფერს ვერ უწოდებ, იმიტომ რომ ორ კვირაში მერაბიშვილს ეწურება ვადა პატიმრობის, ის ისედაც თავისუფლდება, 4 თვის წინ გასაჩივრებული საჩივარი, რომელიც ეხება ადამიანის ვადაზე ადრე განთავისუფლების საკითხს, მოახერხა სააპელაციო სასამართლომ და მოიტანა დღემდე, როდესაც საერთოდ არაფერი მნიშვნელობა არ აქვს, რა გადაწყვეტილებას მიიღებს, ეს იქნება დამაკმაყოფილებელი თუ უარყოფილი. განაჩენი იყო სამართლო ან სუდი და კარგი რო ყოფილიყო უცხოანერთ იქნებოდა. ეს შემთხვევა, როცა მიიღებს ყველაზე სამართლიან განაჩენს, მიიღებს ყველაზე უსამართლო განაჩენს, შედეგი ერთ და იგივეა. ამას უსამართლო სასამართლო კი არ არის, უაზრო სასამართლოა. გამოძიების დაწყებასა და ირაკლი შოთაძის დაუყოვნებლივ დაკითხვას მოითხოვენ გიორგი კაპანაძე და ზვიად კუპრავა. განცხადება მათ მთავარ პროკურატურაში შეიტანეს. სამოქალაქო აქტივისტების თქმით, ყოფილი მთავარი პროკურორის განცხადება, რომ გენპროკურორობის დროს ის ბიძინა ივანიშვილის სასახლეში იმყოფებოდა და ბიზნეს გარჩევას ესწრებოდა, პირდაპირ შეიცავს დანაშაულის ნიშნებს. ირაკლი შოთაძემ გუშინ მისცა ფაქტობრივად აღიარებითი ჩვენება. მან სისხლის სამართლის დანაშაულში ამხილა როგორც საკუთარი თავი, ისე ივანიშვილი, ბიძინა ივანიშვილი. ამიტომ ჩვენ მივმართეთ განცხადებით გენერალურ პროკურატურას, რომ დაუყოვნებლივ დაიწყოს გამოძიება და გაეცეს პასუხი. პირველი, რატომ არ ეკეტებდა ბიძინა ივანიშვილი ბიზნესს? მეორე, რატომ მონაწილეობდა ირაკლი შოთაძე ამ უკანონო და კრიმინალურ საქმიანობაში? და მესამე, რატომ იყო ბიძინა ივანიშვილთან ასული გენერალური პროკურორი პირად საქმეზე და ასე ვთქვათ კომერციული პროექტის დაწყებასთან დაკავშირებით. ჩვენ ნამდვილად არ ვაქვს მოლოდინი, რომ რაიმე განცხადება დღეის მდგომარეობით აი ამ პროკურატურის მოცემულობაში, აი ამ განცხადებას გაგრძელება ექნება და ეს აუცილებლად შემოიდება თაროზე, მაგრამ უახლოეს მომავალში, როდესაც პროკურატურა ნამდვილად იქნება დამოუკიდებელი და ობიექტური, ეს განცხადება ჩამოიღება იმ თაროდან, აუცილებლად დაიკითხება შოთაძე, აუცილებლად დაიკითხება ბიძინა ივანიშვილი და შოთაძე გაცილებით უფრო მეტს მოყვება აი ამ ბიზნეს შეხვედრაზე, ვიდრე ეს ისაუბრა და მოყვა გუშინ. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ საკონსტიტუციო სასამართლოში სარჩელი შეიტანა, რომელიც შეეხება გააღვიძე ოლიგარქის აქციის მონაწილეებს. ამ საქმეზე ოზურგეთის სასამართლომ მშვიდობიანი აქციის მონაწილეების სამართალდამრღვევებად ცნო. ახალგაზრდა იურისტები კი მიიჩნევენ, რომ შეკრებისა და მანიფესტაციის შესახებ საქართველოს კანონის ის ჩანაწერი, რომელიც კერძო საკუთრებასთან ზღუდავს მშვიდობიან შეკრებას, წინააღმდეგობაში მოდის საქართველოს მთავარ კანონთან, კონსტიტუციასთან. იურისტი პაატა დიასამიძე მიიჩნევს, რომ ეს ჩანაწერი ეწინააღმდეგება კონსტიტუციას, რაზეც სწორედ საკონსტიტუციო სასამართლომ უნდა იმსჯელოს. ჩვენ ვასაჩივრებთ შეკრების და მანიფესტაციების შესახებ საქართველოს კანონის იმ ჩანაწერს, რომლითაც იზღუდება საჯარო პირის კერძო საკუთრებასთან განსაცხოვრებელ სახლთან შეკრება, მშვიდობიანი შეკრება, ზუსტად ანალოგიური ჩანაწერი გააკეთა ოზურგეთის ეროვნულმა სასამართლომ. ბიძინა ივანიშვილი თავის დროზე გაბრაზდა აქცია, რომელიც იყო სახელწოდებით გააღვიძე ოლიგარქი. ბიძინა ივანიშვილის სასამართლომ ამ აქციის მონაწილეები დამნაშავებად სამართალდამრღვევებად ვცნო, იგივე გაიზიარა სააპელაციო სასამართლომ და
ჩვენ დღეს საკონსტიტუციო სასამართლოში შეგვაქვს არჩეული გამომდინარე იქედან რომ ჩვენი შეკრების და ჩვენი პროტესტის ჩვენი ამ თავისუფალი გადაადგილების და თავისუფალი გამოხატვის უფლება ბიძინა ივანიშვილმა საკუთარ მონურ მორჩილებაში ყოფნის სასამართლოთი შეზღუდა. კორონავირუსის ეპიდემიის ახალი საფრთხე, რომელიც მსოფლიოს ზღვიდან ემუქრება. იაპონიასა და ჩინეთში ორი საკრუიზო ლაინერი კორონავირუსის გამო შეჩერებულია, იქ კარანტინია გამოცხადებული. ტოკიოს სამხრეთით გაჩერებულ გემზე 3700 ადამიანი იმყოფება, ჰონკონგულ ლაინერზე კი 1800 ადამიანი. ორივე მათგანზე ვირუსით ინფიცირების 10 შემთხვევა დაფიქსირდა. ექიმების თქმით, გემზე მყოფი თითოეული ადამიანი გაივლის დეტალურ შემოწმებას. მგზავრები საკარანტინო პერიოდს ასევე აღნიშნულ ხომალდებზე გაატარებენ. კორონავირუსით დაღუპულთა რაოდენობა კი ამ დროისთვის უკვე 500 აღწევს, ინფიცირებულია 25600-ზე მეტი ადამიანი. სკანდალის გარეშე არ ჩაიარა ტრამპის გამოსვლამ კონგრესში. მაშინ, როცა ამერიკის პრეზიდენტი ერს მიმართავდა და ყოველწლიური ანგარიშის დეტალებს აცნობდა, პალატის სპიკერმა მისი სიტყვა დემონსტრაციულად და საჯაროდ გადახია. თავის მხრივ არც ტრამპი დარჩა ნენსი პელოსის ვალში, ამერიკის პრეზიდენტი სპიკერს არ მიესალმა და ხელიც კი არ ჩამოართვა. თურქეთში ვანის პროვინციაში ზვავს კიდევ 23 ადამიანი ემსხვერპლა. მაშველები დაკარგულებს ამ დრომდე ეძებენ. ადგილობრივი მედიის ინფორმაციით დაღუპულებს შორის არიან სამართალდამცველები, სამაშველო სამსახურის თანამშრომლები, უსაფრთხოების წარმომადგენლები და სამოქალაქო პირები. დღის განმავლობაში ვანის პროვინციაში ზვავი ორჯერ ჩამოწვა, რასაც ჯამში უკვე 31 ადამიანი ემსხვერპლა. და ცოტა ხნის წინ მკვლელობა მოხდა მარტყოფში, ღვთაების მამათა მონასტერში. წინასწარი ინფორმაციით, მამაკაცს ჭრილობა ყელის არეში აქვს მიყენებული. გარდაცვლილი კელიაში იპოვეს. მკვლელობას წინ ორ სამოქალაქო პირს შორის მომხდარი დაპირისპირება უძღოდა. ადგილობრივების ინფორმაციით, არც მოკლული და არც მასთან დაპირისპირებული ადამიანი სასულიერო პირები არ არიან და მონასტერს სამეურნეო საქმიანობაში ეხმარებოდნენ. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, გამოძიება მომხდარზე სისხლის სამართლის კოდექსის 108-ე მუხლით დაწყებული, რაც განზრახ მკვლელობას გულისხმობს. სამი მინუტაში ეცმარო. აი, გადაწვილი არის მოგიშვი და რომ ნახე, უცებ დავიკეთ მილიციას. მე სამი რომ ისიწვა, აღარ ვინდა. ეთქობა იმან გააკეთა და არის ცილება და როგორც მიან ალბათ ითვლის ის კაცი რა თუ გააკეთა. ეს სტუმრები იყვნენ მამა სამივე? სტუმრები იყვნენ მონასტერი, დიახ, აქ ფეში 10 კაცი მოდი და სტუმრები არის სპორტის მარშში 30 კაცი. და გამოშვების ბოლოს ერთი საქველმოქმედო განცხადება 28 წლის სალომე ხარებავას დახმარება სჭირდება, მას ძვლის ტვინის სიმსივნის დიაგნოზი დაუსვეს და თურქეთში ქიმიოთერაპიის კურსი ესაჭიროება, რაც საკმაოდ დიდ თანხებთანაა დაკავშირებული, რისი შესაძლებლობაც ოჯახს უკვე ამოწურული აქვს. სალომეს ორი მცირეწლოვანი შვილი ყავს, დახმარების მსურველებს თანხის გადარიცხვა ეკრანზე მითითებულ ანგარიშებზე შეგიძლიათ. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში უკვე 9 საათზე ბრუნდება მთავარი გამოშვება.